გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას უყურებთ. დისტილერია არის იუთუბ არხი, სადაც მე მიმოვიხილავ სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელებს, გასცემთ მათ ისტორიას და ასე შემდეგ. თუ ჯერ არ გამოგიწერია დისტილერიის იუთუბ არხი, მაშინ თქვით, რომ ეხლავე დააჭიროთ გამოწერის თითოეულს და ასევე ხილავთ ის ვერ დასწრებული ზარის ნიშანის მონიშნეთ, იმის რომ შემდეგში უკვე დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერიის მეგობრები, თქვით, შემოგვერდით, ყველა მოს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. მაშ ასე, დავიწყოთ დღევანდელი ეპიზოდი და დღეს უნდა განვიხილო, უნდა განსხვავებული რამ, დღეს მაქვს ესეთი ყუთი. სანამ ამ ყუთს გავხსნი, მანამდე ერთი ორი სიტყვით მიმოხილვას გავაკეთებ, მოკლედ ბოლო ერთი წელი არის ფაქტობრივად, რაც გვიწევს არაორდინალურ პირობებში ცხოვრება, შეიცვალა ჩვენი ჩვეულებრივი ცხოვრების სტილი, გვიწევს უმრავლესობა სახლში ყოფნა, ან გვიწევს ასე ვთქვათ სხვადასხვა სახის დამცავებით გარეციარული და ისე ურთიერთობა ადამიანებთან და მაქსიმალურად ვერიდებით ხოლმე ურთიერთობასაც კი შეიცვალა ყველაფერი. დაიკეტა ბარები და რესტორნები, ყველაფერი დაიკეტა პრინციპში, სადაც შეგეძლო წასულიყავი და გასართობად და მეთოდებს თუ სასმელები გიყვართ და კოკტეილები გიყვართ, ბარში ვეღარ წახალობ და ვერ დალებ და სწორედ ასეთ დახურვას და დაკეტვას ჭირდება ადაპტაცია და ასეთი ადაპტაციის მაგალითი მაქვს ეხლა ყუთში. ეს არის ესე ვთქვათ კოქტეილები გამოძახებით, რაც ძალიან საინტერესო არის. მოდი გავხსნათ ყუთი და თან დავიწყოთ გაცნობა ამ კომპანიის. აქ გვერდზე ამოვანათებ, ეს არის Bermuda Crafted Cocktails, ანუ სადაც ვთქვათ კრაფტ კოქტეილები, რომელიც მზადდება შეკვეთით. შეგიძლიათ წინასწარ დაურეკოთ, შეუკვეთოთ და მოვა თქვენთან კოქტეილები ესეთ სამკუთხა ფორმებში არის. Bermuda სამკუთხედივით. ალბათ კონცეფცია სწორედ ეს არის, ესეთ პატარა შეფუთულ პარკებში არის სხვადასხვა კოქტეილები. ამ შემთხვევაში საუერ კოქტეილები მაქვს, მაგრამ ჩემი გემოვნება არის ალბათ გათვალისწინებული და შესაბამისად საუერ კოქტეილები მაქვს აქ და ამ საუერ კოქტეილებს განვიხილავთ. ორი საუერ კოქტეილი მაქვს. ეხლა ჭიშებს მომიმარაგებ და დავიწყოთ პირდაპირ განხილვით. ეს არის მოკლედ დაიმახსოვრეთ Bermuda Crafted Cocktails, აქ იქნება Facebook გვერდი, ასევე აღწერაში იქნება ტელეფონის ნომერი, ყველაფერი, რომელიც შეგიძლიათ დაურეკოთ, დავკავშირდეთ და ჩვენ ახლა დავიწყოთ უკვე განხილვა ნელ-ნელა. მაშასე განხილვისთვის პრინციპში ყველაფერი მზად არის, ჭიქებიც მომიმზადე, სტანდარტული როქს ჭიქები და სწორედ მაშინ დაილიოს ორი საუერი არის, ამ შემთხვევაში მაქვს ჯინ აპერო საუერი და მეორე არის ბურბონ ამარეტო საუერი, იდეაში ვისკი საუერი არის, ონა ამარეთოს დამატებით და შესაბამისად რაღაცა ახალი არომატები შეძინეს. Ну გარდა თავიანთი ეს თქო კრაფტ კოქტეილებისა, რა თქმა უნდა ამზადებენ კლასიკურ კოქტეილებსაც, რომელთაც თავისუფლად შეგიძლიათ შევუკეთოთ და საინტერესოა, რომ ესეთი ჩირებიც მოყვება სხვადასხვა ციტრუსის და ხილის. დავიწყოთ, მე ამასობაში მომიმზადე ხინულები, კრისტალ ხინულები, ჩემთვის მომზადე სახლში. თუ გაინტერესებთ მომზადდება იქ, დაწერთ კომენტარებში და შემიძლია შემდეგ ერთი ვიდეოსაც გადავიღო ამაზე, 2-3 წუთიანი ვიდეო იქნება ალბათ. მე ხა ბარმენი არა ვარ და შესაბამისად ოდნავ უხეში ფორმების არის, მაგრამ ასე ვთქვათ, იყოს როცა დიდი არის ხინული ზომაში, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად და ნელა ხובה ასე დროს და შესაბამისად დიდი ხინულები მომიწადეთ ჩემთვის. ესეთი მარტივი არის, ვთქვათ, სამკუთხა ფორმის არის, ამიტომ დავაჭრეთ ამ წოროს და ავტომატურად გადმოვა კოქტეილი. ეს ამის მაგარტელი ავიღოთ. ოდნავ უხერხული კი არის, ისე რომ გაითვალისწინოთ, ამას რომ ვაჭრეთ შეიძლება ჩავარდე შიგნით, ამიტომ კარგი არის ამას სუსტად დაიცავთ, როდესაც ასხავთ ხოლმე. ეს ისე ვთქვათ, ჩემგან ერთი პატარა შენიშვნასავით, იმის რომ შემდეგში გაითვალისწინოთ, იქნებ რამე სხვა ფორმა მოუფიქროთ გადმოსასმელად. ან შეიძლება სხვანაირად გადმოვას, მაგრამ მე ვერ მიხვდი უბრალოდ, მოკლედ ესეთი სარი, ამიტომ ვეცდები, რომ აი ესე ჩავჭრა, რომ შინით არ ჩავწეს. ეხლა მეორე ჩავჭრათ. სავარაუდო ჩავარდება შინით, მაგრამ არა უშო სუფთად არის მოკლედ და მე მოხსნით ამ ყველაფერს. აი ეს. Ну, одна игала нетса, მაგრამ არა უშოს. მოკლედ ეს არის მოგასუფთავე მაგითაც ოდნავ რაც დამეკცა აქ ირგლი, მაგრამ არა უშოს მოკლედ. კრაფტ კოქტეილები ჩიკაში არის, დავამატე ის ჩირები რაც მოყვა, ციტრუსისა და სხვადასხვა ხილის ჩირები რაც მოყვა, დავამატე კოქტეილებში და პრინციპში განსახილველად უკვე ყველაფერი მზად არის. აქეთ არის ვისკი საუერი ამარეტოს დამატებით და აქეთ არის ჯინ აპეროლ საუერი. თუმცა ხო, ну აპეროლზე როცა აპეროლი მესმის, მოკლედ მოუდინი მაქვს, რომ უფრო მეტად წითელი რაღაც მოვარდისფრო ნარინჯისფერი იქნება კოქტეილი, ამიტომ თუ გაითვალისწინებთ ამორჩევას, კარგი იქნება. უფრო მეტად, ვთქვათ, აპეროლის ფერი რო ქონდეს კოქტეილს, უფრო ის მიმზიდველი იქნებოდა. ალბათ, ხო, რაც უნდა გავითვალისწინოთ აქ ესენი, რადგან საუერები არის და როგორც ეს საუერებში კვარცხლცილასაც უკეთებენ ხოლმე, მაგრამ აქ ახ კვარცხლცილა, რა თქმა უნდა, არ არის გაკეთებული, იმიტომ რომ კოქტეილი შეიძლება მეორე, მესამე დღეს დაილიოს, ესე ვთქვათ,
გამოიძახოთ და შეინახოთ და მე დაელიოს, ამიტომ კვარცხლბეკზე სხვა თითხა შენახვა არ არის რეკომენდირებული, ამიტომ კოქტეილების აბსოლუტური უმრავლესობა შეიცავს ლაქტოზას, ამიტომ თუ ვინმე ალერგიული არის, რა თქმა უნდა ეს უნდა გაითვალისწინოთ, მოკლედ კოქტეილების აბსოლუტური უმრავლესობა ლაქტოზას შეიცავს, ბერმუდა კოქტეილების, რომელსაც ეს სხვა ბერმუდა ამზადებს, თუმცა თუ დაურეკავთ და დაუკავშირდებით, შეიძლება თქვენი გემოვნებითაც დაამზადონ, გარდა ამისა, რა თქმა უნდა კლასიკურ კოქტეილებსაც ამზადებენ. პირველი დავიწყოთ ვისკი საუერით, რომელსაც ამარეტოც აქვს დამატებული. ცხვირზე ამარეტოს არომატი იგრძნობა. მე ზოგადად ამარეტო ნაკლებად მიყვარს, ესე ვთქვათ, ეს ნუშის გემოები, როდესაც ახლმე დაწესდა ტკბილი ნუში ნაკლებად მიყვარს. სიმართლე გითხრათ, და კოქტეილები, რომელიც სიტყვასკენ უფრო მეტის ას კოქტეილებს ნაკლებად უკვეთავ ხოლმე, ამიტომ არის, რომ საუერები უფრო მეტად მიყვარს, იმიტომ რომ მომჟავო და მტკბილიც არის, მაგრამ მომჟავო უფრო მეტად არის ხოლმე საუერებში. შესაბამისად, სწორედ ას კოქტეილებს ვანჯებ უპირატესობას. ეხლა გავსიჯოთ აქ გემოზე როგორ იქნება, ეგ არის მნიშვნელოვანი. ცხვირზე ესეთი კარგი სასიამოვნო არომატია, დახვეწილი იგრძნობა, რომ ასე ვთქვათ, ციტრუსიც არის შიგნით და ასე სხვადასხვა არომატები სასმელებისგან. ვისკის გემოც ვიგზენი და არომატოს ამარეტოს გემოც ვიგზენი ერთობლივად. საუერიც არის, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ სუბუქი საუერი არის, უფრო მეტად ამარეტო მაინც დაატყო. ეხლა ამ შემთხვევაში ჩემთვის ამარეტო ზედმეტად საგრძნობიც არის. თვითონ კოკტეილი ძალიან კარგი არის, კარგად არის დაბალანსებული, მაგრამ სიტყვასკენ მიდის, ეს რა თქმა უნდა ჩემი გემოვნების ნაწილი არის და არ არის, რა თქმა უნდა, ზოგადი და ობიექტური მოსაზრება. ჩემ გემოვნებაში, მოკლედ საუერში, როდესაც ამდენი სიტყვა არის, ოდნა ვერ ჯდება კარგად. ну майнц амаретос кузно ვერაფერს ვერ გაუკეთებ, ვერაფერს ვერ მოუხერხებ. ამარეტო იქნება ძალიან კარგი. ვისაც ამარეტო გიყვართ, ეს კოქტეილი შეგიძლიათ თავისუფლად შევკეთოთ, თან საუერიც არის. საუერის ისე ვთქვათ, ბაზა არის, თლიანად ბურბონის და ბურბონის ბაზაზე დამზადებული ვისკი საუერი არის და ზემოდან ამარეტო არის დამატებული, რაც ისე ვთქვათ, ოდნავ განსხვავებულ პიკანტურ გემოსაც კი აძლევს. თუმცა უფრო ტკბილისკენ გარდამავალი, ოდნავ შალიც არის ყველაფერთან ერთად. და ციტრუსული არომატები ნაკლებად იგრძნობა, მოკლედ კარგი იქნებოდა ციტრუსის მეტი დამატება ყოფილიყო, მოკლედ საუერში ციტრუსი მნიშვნელოვან როლს თამაშობს, ამ შემთხვევაში შეიძლება ამარეტომ გადაფარა ეს ყველაფერი და მთლიანად შეჭამა ეს ციტრუსული არომატები. მოკლედ ამ შემთხვევაში კარგი კოქტეილი არის, სხვა კოქტეილი არის, მოლოდინები შეიძლება განსხვავებული მქონდა, მაგრამ იმიტომ რომ საუერი იყო, ასე ვთქვათ, სახელწოდებაში, უფრო მეტად საუერს ველოდი, მაგრამ ნუ ასე ვთქვათ, საუერსა და რაღაც ტკბილ კოქტეილს შორის რაღაცნაირი ბალანსი დამხვდა, რომელიც შემთთვის სამწუხაროდ ტკბილი აღმოჩნდა უფრო მეტად ვიდრე მოველოდი. ზოგადად ტკბილებს ნაკლებად ცონდა, სწორედ ამის ბალი შეიძლება იყოს. ეხლა უნდა გადავიდეთ მეორეზე, ჯინაპერო საუერზე. აქ ამ შემთხვევაში ყველაფერი არის იდეალურად სახელწოდებაში, როგორც ხვდებით, სხვა რამე არ არის დამატებული და ამიტომ ჯინ და აპეროლი ორივე ძალიან მიყვარს. საუერი ხო ზოგადად ძალიან მიყვარს და შესაბამისად საინტერესო არის ჯინ აპეროლ საუერი როგორ იქნება, მაგრამ მანამდე წყალი უნდა დავლივი იმისთვის, რომ აუცილებლად თავისუფალი დავხვდე ახალ გემოებს და არომატებს. აქ ციტრუსიც არის უკვე შიგნით დამატებული, შესაბამისად ყველაფერი იდეალურად უნდა იყოს მოლოდინი, სწორედ ესეთი მაქვს. ცხვირზე ძალიან კარგია, კარგად მოდის არომატები ყველაფრის. ახლა დავგემოვნოთ, გავსინჯოთ. ჯინი კარგად იგრძნობა, აპეროლიც კარგად იგრძნობა, ციტრუსის გემოებიც ძალიან კარგად იგრძნობა. კარგი არის საუერის გემო აქ ნამდვილად, რა თქმა უნდა შუშხურა ეფექტი არა აქვს, ეხლა რა თქმა უნდა პარკში იყო და შესაძლოა იქიდან გადმოასხი და შუშხურა ეფექტი არა აქვს, უნდა რომ შეანჭილო შეიძლება მისცეს კიდე ეს შუშხურა ეფექტი, მაგრამ აი ვიზუალურად შეიძლება არ გავდეს კლასიკურ საუერს, მაგრამ გემოზე ნამდვილად კლასიკური საუერი არის, აი ბოლოს უკვე შაქრის სიროფის სიტყვაც ვიგრძენი. იდეალური ბალანსი არის დაჭერილი ამ შემთხვევაში ჯინ აპეროლ საუერს 10 გულა ჩემგან, იმდენად კარგად არის დაცული. იმის გათვალისწინებით, რომ ასე ვთქვათ, გამოძახებით კოქტეილი არის და არ არის ასე ვთქვათ ფრეშ კოქტეილი, რომელსაც იმ წუთას იქვე უკვეთავთ, მიუხედავად ამისა ძალიან ფრეშ გემოები არის, ხო გასათვალისწინებელია, რომ წვენს და ყველაფერს ფრეშს იყენებენ, არაფერი არ არის ასე ვთქვათ ნაყიდი, ყველაფერი არის ცოტა გამოწურული, სასმელები რა თქმა უნდა ყველაფერი ზუსტად ის არის დაცული და ამიტომ
გემოებზე ნამდვილად ეს ყველაფერი ეტყობა 100%-ით, იმდენად კარგად არის დაცული. ერთადერთი ფერთა მქონდა ხო შენიშვნა, ოდნა უფრო მოწითალო რო ყოფილიყო, თვალისთვის უფრო სასიამოვნო სანახავი იქნებოდა, მაგრამ ესეც თქვა რომ უფრო ესთეტიკური ნაწილი არის, მეტი სხვა არაფერი. გემოზე ნამდვილად იდეალური არის, კიდევ უნდა დავლიო ერთხელ. სანამ ყინული დადნება, ეს აუცილებლად უნდა დავასრულო. ამ შემთხვევაში ჯინაპეროლი არის უდავოდ ფავორიტი ამორ შორის, მე ძალიან მომეწონა. კლასიკურ საუერისკენ მიდის, კლასიკური საუერი არის გემოზე ზოგადად და შესაბამისად კლასიკური საუერები მე ზოგადად მიყვარს. ჩემგან მოკლედ 10 ქულა, 10-დან 10 ამ საუერს, იმის გათვალისწინებით, რომ ეს არის ესე ვთქვათ გამოძახებული კოკტეილი, რომელიც უკვე 2 დღე არის ჩემთან მაცივარში ინახება და შესაბამისად ძალიან იდეალურად არის დაცული ყველაფერი. აი, იდეალური კოკტეილი არის იმის გათვალისწინებით, რომ არის გამოძახებული კოქტეილი, რომელიც ამცოდა 3 დღის წინ სავარაუდო შესაბამისად ყველაფერი არის ფრეშ გემოაკ, აბსოლუტოდ თითქოს იმ წუთასვე შეუკეთეთო ბარში, იმდენად ცოცხლად არის გადმოცემული გემოები ყველაფრის. დღესათვის სულ ეს არის, იმედია მოგეწონათ ეს განხილვა. მოკლე განხილვა გამოვიდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ორი ეს კოქტეილი შევაფასოთ, აკრა ფერების და სხვადასხვა ანალიზებს ვერ გავაკეთებდით, ეს ვთქვათ ისე როგორც სხვა დროს ვაკეთებ ხოლმე სხვადასხვა სასმელების შეფასებისას, მაგრამ აქ საინტერესო არის ზოგადად ის მიდგომა, რომ ეს არის ეს ვთქვათ ადაპტირება ახალ რეალობასთან, ახალ გარემოსთან, რომელიც შემდეგში ზოგადად გარემო ისე ძველებურ პირობებს რო დაუბრუნდეს, შეიძლება გაგრძელდეს და განაგრძოს ცხოვრება, იმიტომ რომ ზოგადად ეს ვთქვათ სახლში გამოძახების სერვისები უფრო მეტად ვითარდება და ამ შემთხვევაში კოქტეილის მიმართულებაც რო ფეხს უწყობს ამას, ძალიან კარგი არის და მისაბაძი არის ზოგადად ყოველთვის ვაფასება ასეთ მიმართულებას, როდესაც ბიზნესები და ადამიანები ახდენენ ადაპტირებასთან ახალ გარემოსთან და ცდილობენ რომ ფეხი აუწყონ დროს და სწორედ ესეთი მაგალითი არის Bermuda Crafted Cocktails, რომელიც შეგიძლიათ შეუკვეთოთ და სახლში მოგიტანონ პირდაპირ იმ კოქტეილს, რომელიც თქვენ ქსიამოვნებთ. დღესათვის სულ ეს არის, თუ მოგეწონათ ვიდეო დაუწერეთ ლაიქი, თუ მოგეწონათ განხილვა გავზიარეთ მეგობრებს, ზოგადად რა კოქტეილები გიყვართ ეგეც დაწერეთ კომენტარებში, შეიძლება შემდეგში Bermuda-მ გაითვალისწინოს თქვენი გემოვნებები და ეს ხაზიც დაამატოს სავიანთ ჩამონათვალში კოქტეილებისა, ამიტომ საინტერესო არის თქვენი მოსაზრებები და ზოგადად თუ შეუკვეთავდით ონლაინ კოქტეილს ესე ვთქვათ სახლში მოტანით კოქტეილს თუ შეუკვეთავდით, საინტერესო არის ზოგადად ამაზე რას ფიქრობთ, ანუ კოქტეილი აუცილებლად ბარში უნდა დაილიოს თუ შესაძლებელი არის ესე გამოძახებით მოვიდეს თქვენამდე ბარიდან სახში, რა მოსაზრებები გაქვთ ამაზე, საინტერესო იქნება თუ დაწერთ. თუ ჯერ გამოგიწერია დისტილერის თუ ბარში, მაშინ გთხოვთ რომ დააჭიროთ გამოწერით თითოეულს და ასევე ხელალის ვერ დასებული არის ნიშანის მონიშნე, იმის რომ შემდეგში ტროლად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, რომელსაც დისტილერის მეგობრები ქვია, ამიტომ შემოგვერთით ჯგუფში ყველა მოს ახავთ ვიდეოს აღწერაში. აბადროებით, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.